მოიცა. ეხა მას შეხედეთ. წრუწუ ნაყავს დაჭერილი, შეხედეთ. მიდი ფიშო, მიდი. დაცხე მაგას. ეს რო არ შეკვეტოს ყველგან. მაცადე. შეხედე. წრუწუ ნაყავს დაჭერილი. მიდი ფიშო, ფიშო. წრუწუ ნაყავს დაჭერილი. სწავლობს ვირთხებზე ნადირობას. ცოტა შორს დავდგე. მე ფოკუსის მოახლოება მიწევს. კატა თაგობანა ეგ არის. უნდა აწვალოს და მე დაბრიდოს. აჰა, შეხედე. ოღონდ ტორებია, ქიმინა პატარა ვეფხვია, მაგარი ჯიშია. რაღაცა მაგარი ჯიში ეს. მეგობარმა მომწერა რა. დღეს ესე იგი მახველებს კინკლემა შეჭამეს ტვინი, მოკლედ მეც ასე დავიჭირო. ნახევარი ბოჭკა ყურძენი მოვიდა რა ადესა. საწური არა მაქვს და ძველებური მეთოდით რამდენი კინკლა მოვიდა შენი. ძველებური მეთოდით ჩავჭყლიტავ და რავი ერთი ბოთლი ბადაგი გამომივა დავლევ წვენს რა. მე სხვა ვენახებს ვიყიდი რა, ამ ვენახის თემას სწავლა უნდა და წლები უნდა რა. ადვილი არ არის. არ არის ადვილი. ვენახის მოყანას მოვლას წლები უნდა, ჯერ არ ვარ მზად, მაგრამ ერთ-ორ წელიწადში ვიქნები მზად. მოვამზადებ ჭურჭელს და ყველაფერს. რასაც ვერ ვიტანის კინქლა რომ პირში შეგიფრინდება რა. საშინელება, აი გავაგრძელო ხა. დღეს ესე იგი არის 4 ოქტომბერი და ესე იგი საეკლესიო კალენდარში რაღაც საინტერესო სწავლება, ანუ ღმერთის შესახებ საინტერესო სწავლება ამომიგდო რა და აი შეხედეთ რა. ძირითადად დავა არის ხოლმე აი იესო ქრისტე ღმერთი არ არისო მაგასთან დაკავშირებით. დავა რო არის ხოლმე. სწავლება ღვთაებრივი ბუნებისა და მამასთან არსებით თანასწორობის შესახებ. ვინც მიხილა მე, იხილა მამაც. იოანე 14:9. უთხრა მას ფილიპემ, უფალო გვიჩვენე ჩვენ მამა და საკმარისია ჩვენთვის. ამ სიტყვებზე უფალმა უპასუხა, ამდენ ხანს თქვენთან ვარ და ვერ შემიცანი მე ფილიპე? ვინც მიხილა მე, იხილა მამაც. ასე უპასუხა უფალმა თავის მოწაფეს. ფილიპეს სურდა ეხილა ღმერთი ხორციელი თვალით. 3 წელი უყურებდა იგი ქრისტეს, მაგრამ ვერ შეიცნო როგორც ღმერთი. რატომ? იმიტომ რომ სულიწმიდის მასზე გადმოსვლამდე ფილიპე ხორცილად, ანუ ხორციელი თვალით უყურებდა ქრისტეს და მასში ხედავდა მხოლოდ ადამიანს. ფილიპე ვერ ხედავს ღმერთს ძე ღმერთში და უნდა რომ მან მამა აჩვენოს. ვინც მიხილა მე, იხილა მამაც. ამით უფალს იმის თქმა არ სურს რომ თავად არის მამა ღმერთი, არამედ იმისა რომ ის და მამა ერთია, ანუ ერთარსი არიან. რამდენადაც შესაძლებელი იყო რომ ღმერთი ჩვენებოდა ადამიანებს, იმდენადვე გამოუჩნდა მათ ძე ღმერთის მიერ და გამოუჩნდა ადამიანის სახით. მამა ღმერთი არ განკაცებულა, არც სულიწმიდა ღმერთი განკაცებულა, მხოლოდ ძე ღმერთი განკაცდა. შესაბამისად, აქ ჰიპოსტასებზე საუბარი. შესაბამისად, როგორ დაანახებს ძე მოკვდავ ადამიანს მამას ხორციელი თვალით, სწორედ ამიტომ განკაცდა ძე ღმერთი, რათა გამოუცხადოს ადამიანებს თავისი თავი. მამა და სულიწმინდა, სამგვამოვანი ღმერთი, ერთარსება, სამება, სამი ჰიპოსტასით. ვინც მიხილა მე, იხილა მამაც. უფალი აქ თავის ღვთაებრივ ბუნებას გულისხმობს, რომლითაც იგი ყოვლითურთ თანასწორი და თანაარსია მამისა და იმ დროს ფილიპეს რომ შეძლებოდა ქრისტეს ღვთაებრივი ბუნების დანახვა, მაშინ არ მოითხოვდა გვიჩვენე ჩვენ მამა, ასე რომ მას არც კი შეეძლო დაენახა ქრისტეს ღვთაებრივი ბუნება,
რომელიც სულიერია და უხილავი. თუმცა შეეძლო ცხადად ეხილა ქრისტეს დიადი საქმეები, როგორც მისი ღვთაებრივი ბუნების გამოვლინება. ახლაც ძმებო, ზოგიერთები ამბობენ, გვიჩვენეთ ღმერთი და ვიწამებთ. უთხარით მათ, აი გიჩვენებთ იესო ქრისტეს, იწამეთ. 20 საუკუნე შენთან ვარ, ადამიანო და ჯერ ვერ მიცანი? 20 საუკუნე აღსავსე დიდებითა და სასწაულებით, მადლით, წყალობით, წმიდანებით, მოწამეებით. უგნური ადამიანი კი მაინც კითხულობს, სად არის ღმერთი? ხო იუფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო, აუხილე სულიერი თვალი მათ, ვინც ჯერ კიდევ ვერ ხედავს, რათა იხილოს შენი დიდება, ქება და დიდება შენ და უკუნისამდე. ამინ. ესე იგი გაჩვენოთ ბადაგი როგორი გამოვიდა. ნახეთ რა გაია. აი ბადაგი რაც დავწურე. მაგარი აბა გამომწერებს გაგიმარჯვოთ. ამის არც ერთი ნატურალური წოდი ამას არ შეედრება. ეხლა კი დონაციის ავტორებს მადლობა და საკმაოდ უხი დონაციები გააკეთა საიდუმლო ნაძვის ფესვებმა და მალე გამოკეთებას გისურვებ, მადლობა მეთქი და ესე იგი real ID შესახებ ინფორმაციაო და ბრიტანეთში ვირტუალური ID-ით ცნობილიო, ანუ ციფრულ პასპორტებთან დაკავშირებით და ID-ებთან დაკავშირებით ჩიპიზაციის ვიდეოებში რაც მქონდა თუ კი რაიმე მქონდა ვისაუბრე, რაღაცებს გადავხედე. Bill Gates-ის ლაბორატორიამ ნახშირბარდისგან დამზადებული კარაქი წარადგინაო, ეს ამ საიტზე რაღაცა შევედი. სოფლის მეურნეობის ეტაპობრივად გაუქმებაზეც დაიწყებენ საუბარსო. კი, რა თქმა უნდა, ესე იგი გერმანიაში და მოგეთ ევროპის ქვეყნებში კვოტებიც კი გამოყვეს, რომ ესე იგი ანუ რძე ფერმერებს რძეს აქცევინებენ, წარმოიდგინეთ ტონობით რძეს რა. ტონობით რძეს აქცევინებენ, რომ რაც შეიძლება ნაკლები რძე ჩაიბარონ, ანუ ამცირებენ სოფლის მეურნეობას მაქსიმალურად. რომ ხალხს ანუ ალტერნატივა არ ქონდეს არაფერი. ხო, Pfizer-ის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი საუბრობს ვირტუალ ID-ზე, რომ არ მიიღოთო. კი ბატონო, რაც შეეხება ძალიან მნიშვნელოვანი, ესე იგი საიდუმლო ნაძვის ფესვებმა ესეთი დონაცია გააკეთა. ახალი ფილმი არის, ესე იგი Liam Neeson-ის ფილმია, ახალი The Naked Gun, ანუ შიშველი იარაღი ქართულად. თუ ნახე ვითომ ხუმრობა მასობრივ შემცირებაზე საუბრობენ და სისტემურ გადატვირთვაზე. თუ ნახე და რას ფიქრობ? ამის ნახვას ახლა არ ვაპირებდი, მაგრამ რადგან ესეთი იდეა იქნებოდა ამ ფილმში ვუყურე რა. პირველ რიგში ვიტყვი იმას, რომ შიშველი იარაღი 90-იან წლების ფილმი იყო და ძალიან ესეთი რაღაცა შავი ჰუმორი თუ რაღაცნაირი სტილის ჰუმორი იყო, მაშინის ბებერი კაცი რო გამოდიოდა ეს თეთრთმიანი და ძალიან კარგი სტილი იყო ჰუმორის რა, ძალიან მაგარი. დღემდე საუკეთესოა მაგ ჟანრში. ხო და უბრალოდ Liam Neeson-ის ამ ფილმში ჩასმა იყო ჯერ როგორც ფილმს იმაზე ვიტყვი, რომ Liam Neeson-ის ამ ფილმში ჩასმა იყო რაღაც სისულელე. იმიტომ რომ ესე იგი ხუმრობები რო ამოგეღო, Liam Neeson-ის ბლოკბასტერი იყო ჩვეულებრივი რა. ანუ ამ ეს მსახიობი რაღაცა საცინლად აიგდეს თითქოს რა, ანუ არ მოუხდა ამ როლს რა. და ეს შიშველი იარაღის ეს ახალი ვერსია, ანუ გაგრძელებასავით იყო ვითომ იმიშვილია თუ რაღაც, მაგრამ ძალიან ბანძობა იყო. მაგრამ ეხლა ნახეთ რაშია საქმე. ანუ ეს ფილმი შიშველი იარაღი, ანუ ამ ფილმის აი როგორც გადაიღეს, პირდაპირ გეუბნებით, სპეციალურად არის გადაღებული ესე ბანძურად რა. ანუ ეს ფილმი კონკრეტულად გადაიღეს სპეციალურად იმისთვის, რომ ის დეტალი დაეფიქსირებინათ მატრიცაში, რისი თქმაც უნდოდათ. ანუ ვალდებულები არიან, რომ ფილმებით დააფიქსირონ თავიანთი ის რაც თავიანთი მომავალი რა, სუფრის მომავალი, რასაც გეგმავენ. და ნახეთ 56 წუთზე არის ფილმში, ის ვიღაცა იაპონელი რო წერს სამოთყოფოში ეუბნება, რომ ამ Liam Neeson-ს და Pamela Anderson-ია კიდე ჩასმული. რაღაცა სისულელე ცანცარი რა, მაგრამ ანუ თავარი იდეა რაც უნდათ გამოეთქვათ და გადმოეცათ, აი ამაზეა საუბარი.
მას სურდა გამოეშვა სიხშირე, რომელიც ხალხის ტვიში შეაღწევდა და მათ ველურებად გადააქცევდაო. და მე რამდენიმე წუთის მერე იქ ერთ-ერთ ღონისძიებაზე, მოკლედ პულტით გააქტიურებს ერთ-ერთი, ესე ვთქვათ, ანტაგონისტი, ვიღაცა ტიპი, რომელმაც რაღაცა პროექტი შექმნა, სისულელე მთლიანად, მაგრამ საუბარია არაზე, რომ პულტით გააქტიურებს ხალხის ტვინებში, ესე იგი, გააქტიურებს ესე ვთქვათ, ხალხის გაველურებას და ზომბიც არ არის, მაგრამ ნახევრად ზომბები ხდებიან, მაგრამ გაველურებას ხალხი დაერევა ერთმანეთს და უტყავენ და ჩეხავენ და ჭამენ და ღეჭავენ და რაღაცა სისულელეები რა. ანუ აქ რაზე არის საუბარი? აქ საუბარია იმაზე, რომ რაღაცა პულტით როგორ შეიძლება ვიღაცის ტვიში რაიმე ფიქრები შეცვალო. ესე იგი, სავარაუდოდ ამ აცრებით შეყვანილია ნანო ნაწილაკები და ეს ნანო რობოტები, რითაც აი ამ ხალხს ასე პულტზე ხელის დაჭერით, ანუ სიხშირეებს გამოუშვებენ და პულტზე ხელის გადაჭერით გააქტიურებენ და გააგიჟებენ ხალხს და აურევენ გონებას. ჩემი პირადად ჩემი აზრია, ხა მას ვერ დავადასტურებ, მაგრამ აი ხა ტელეგრამის ჯგუფებში დადებული არის ძალიან ბევრი ანუ რამდენიმე 1000 კაცია გარდაცვლილი ჯერ მარტო საქართველოში. რამდენიმე მე მგონი 70000 კაცი თუ რაღაც. ანუ ზუსტად აღარ მახსოვს ციფრი, მაგრამ რამდენიმე 1000 კაცია გარდაცვლილი კოვიდის შემდგომ, ანუ აცრილი ხალხი. და ანუ ვიღაც ნაცნობების გარდა იცვალნენ. აი გულის შეტევების თემაა რა. ვითომ გულის შეტევებით დაიხოცნენ. ანუ პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ ისეთი ხალხი, აი სრულიად უაზროდ, საერთოდ არავის არაფერი არ აწუხებდა, აცრილები რადგან იყვნენ, პირდაპირ მნიშვნელობით სისტემინა გამორთეს, ჩემი აზრით რა. იმიტომ რომ ეს რა ინსულტი ხახნო 30-40 წელს ხალხია საუბარი, რომელი ინსულტზე არის საუბარი. პირდაპირ სისტემინა გამორთეს და აქ ზუსტად ეგ არის ნაჩვენები, რომ სისტემინა ხო გამორთავენ, მაგრამ როცა დაჭირდებათ, ანუ ამ შიშველი არახში ამ ფილმში ეს არის ნაჩვენები, როცა დაჭირდებათ, აი სხვა ღილაკს დააჭერენ ხელს და ანუ ხალხი შეიშლება. ჯერ ისედაც კარგად შეშლილია, ზოგიერთი უკვე გაფრენილია კოვიდის მერე. ისედაც აღარ აი ხალხი მე ხალხს ვეღარ აქვს გეუბნებით რა ხალხი აი ვაფშე სოფლიო შეიცვალა. და მით უმეტეს აი რაც აქ არის ფილმში ნაჩვენები, ზუსტად აი უყურეთ თუ გინდათ, გადაახვიეთ მაინც ან რაღაცა 56 წუთიდან უყურეთ რა, ეგ ნაწილი მაინც. დანარჩენი არის რაღაცა აბდა სცენარი რა. აი სპეგეონებით სპეციალურად გადაიღეს ეს ფილმი იმისთვის, რომ აი ეს კონკრეტული სცენარი ჩვენებინათ, ანუ მატრიცაში დაიფიქსირებინათ, რომ ვიღაცა პროექტის ავტორი, გამომგონებელი მეცნიერი პულს ხელს აჭერს და ხალხი გიჟდება და ჭკუიდან იშლება რა. მოკლედ დიდი მადლობა ამ ფილმის შევიცვლით და ანუ არ ვაპირებდი უყურებას, მაგრამ ნახე და ეს კაია რომ ეს დავაფიქსირეთ და მადლობა დონაციებისთვის. და ეხა მაგალითად ჩამოწერილი მაქვს დექსტერის სერიალს უყურებ, აი ჩამოწერილი მაქვს მთელი პუნქტები რა, დექსტერს უყურებ რა, ეს არის კატასტროფა რა ეს სერიალი, აი არ ვიცი. ეხა უკვე დეტალებში წერ რა დექსტერის სერიალის, ესე იგი პუნქტებად რა მოტივები და რა ესე ქვეცნობიერში რო დაილაქოს რა, აი მთელი მსოფლიო მოსახლეობაში შევიდეს, ანუ მკვლელობის ცოდვა, ანუ ქცევის მოდელი რა, ამას აგიხსნით მე რა და როგორ ხდება. ანუ ეს დექსტერის სერიალი თვითონ სცენარი საინტერესოა, მაგრამ ანუ აი მე ვფიქრობ, რომ ამების გამოშვება არაფერ შეიძლება. არ შეიძლება ამის ყურება, ამას რომ ხალხმა და ახალგაზრდება ამას რომ უყურონ, არ შეიძლება. იმიტომაც ხდება ამდენი მკვლელობები. ანუ ეს სერიალები არის დამნაშავე, აი ამ სერიალის ავტორები და ამ პროექტების ავტორები არიან დამნაშავეები აი ამაში რა. ეს მკვლელობები ამიტომ გაიზარდა, რომ ასეთ სერიალებს უყურა ხალხმა და დაპროგრამირდა რა და როგორ და რანაირად მე აგიხსნით რა. ირაო ბუფაიზი არა, ლამაზი ბიჭო ხარ შენა. შარიკები რო გაქვს ჩამოკიდებული უკან. დაჭკვიან და კაკი ბიჭო. ესე იგი, ესეთი მაკიტას ფირმის ელექტროცელი გამოვწერე და ხა გაჩვენოთ მშვენივრად მუშაობს რა. არის ესეთი რაღაცა ძალიან ფაფუკი და თხელი ბალახი თუ არის, ესეთი პლასმასის რაღაცა იდიოტობად შეგიძლიათ დაამაგრო, მაგრამ ნუ ეს სისულელია რა. აი ეს დისკი არის კარგი რა ესეთი.
ამ თლიანი მრგვალი დისკიც ყენდება. აი ნაწილები მოყვება, ყველაფერი მოყვება მოკლედ რა. აი ქარის აი დისკი რა. მოგეთ სამეული იყო რა, ნუ ელექტროსეკატორი, სამი ესეთი ელემენტი აქვს, სამივე ერთნაირი ესეთი ელემენტი აქვს და ელექტროსეკატორი და პატარა ხერხი. ისინი არ მინდოდა, მაგრამ ნუ ისე ელექტროსეკატორი მჭირდებოდა. 125 ლარი ღირდა, მოტანიან 111 ლარი. ანუ მაგარი რამე ხა რატო? აგიხსნით რატო რა? აი სოფლებში რომ გამოიყენოთ. კი, პატარა მოცულობა აქვს, მაგრამ ნელა-ნელა გაცელავთ რა. ეხა იქით, ეხა ამას ვალაგებ რა, ვაკეთებ რაღაცებს. ამ სამშენებლო პროცესი მიდის და ამიტომ არეულობა რა. ხო და ახლა რატო ვირჩევ მე მაგალითად ახლა პატარა ტერიტორიებზე, ანუ ეზოში და აგარაკებზე, რატო ჯობია ეს, ვიდრე ბენზინის ცელი. ეს ბენზინის ცელი კარგია, უფრო აი ყანის და ისეთია დიდი ადგილი, საყანე ადგილი თუ გაქვს რამე დასათესი და დიდ ადგილს თუ ცელავ, ის კაია კი ბატონო, მაგრამ აი ყოველდღიურობაში ჯობია ხახნო ეს, იმიტომ რომ ის ბენზინის ცელი არის ესე იგი ტანჯვა წამება რა. ხან ფილტრი იჭედება, ხან ზეთი გადავიდა, იქ კარბურატორი, სვეჩები. ესე იგი იმდენი ნაწილის პრობლემა აქვს, რომ ამას ზეთი აქვს თუ არა. მეგონი აქ ზეთი არ აქვს ამას. შედა? ხო, იმას ქონდა. ხო, ბენზოხერხს აქვს ზეთის ჩასაწვეთებელი, მარტო ნუ ზეთი არ იყო მაინც პიპეტკასავით იყო რაც, მაგრამ ნუ იმ ზეთი კი მაქვს, მაგრამ ამას მოგეთ არაფერი არ ჭირდება. აი აქედან გრძელდება. ეხლა მე ამას რეკლამას არავის არ უკეთებ, უბრალოდ აი აქედან გრძელდება. უბრალოდ გამოვიწერეთ და გაჩვენებთ რა. და საკმარისია რა, ნახეთ აი. იდაყვის სიგრძეა და ერთი მტკაველა კიდე რა. დაკეცა მანქანაში ჩადებ წაიღებ სოფელში გაცელავ, ან ნებისმიერ ადგილზე გადაიტან გაცელავ ბალახს რა. ის არის ტანჯვა. სოფელში წავიღე, ავაწყე, ასე ამდენი ვიწვალე. ბალახი გასაცელი მქონდა. მივედი და არ დაიქოქა რა. აი იმენა ეშმაკი შეუჩდება ხოლმე და არ უნდა და არ იქოქება. ეს არის ელემენტზე. დატენი, ეხლა წავიდეთ გაჩვენოთ. აი დატენი და იცი რომ დატენი იმუშავებს რა. ეს დალოცვილი რა. ეხლა აქ მარცხენა ხელი დაკავებული მაქვს, ტელეფონი მიჭირავს. მარცხენა ხელი ამას ჩაამაგრებ შენს ზომაზე და აი პირდაპირ ესე იგი ხელი, ანუ ერთი ხელი ვარ დაგეღალოს, ორი ხელით, ეხლა უბრალოდ ცოტა დამყრილია ეს, მაგრამ აი ნახეთ. ნელა-ნელა გაყვები. დაისვენებ რა, აი ეს რკინის რაც არის მეტალი, სქელსაც ცელავს რა. აი მოდი პატარა ხა, აი ეკალბარდები რო ამოდის. ეს მაჭარი დავყარე და მაჭარი თუ რა ქვია, ყურძენი რა. აი შეხედეთ. გაცელილი მაქვს თითქმის ხა. გამოვალ ხამე ვიკაიფეთ, ახმა არა აქ. მეზობელს არ შეაწუხეთ. ანუ ეზოში აგარაკზე ხახო კარგია რა. ბენზი დატენი და აი ეს ნელა-ნელა გაყვები. და იკაიფებ, რა ხეუბრად ხელი დამეღალა, მარტო ერთი ხელით რომ მიჭირავს, ანუ ამოქაჩო ჭირდება აქედან რომ აი ზუსტად დაიჭირო და ესე აი ეს ორ ღილაკს დააჭერს და ცელავს რა. ეს უკვე აქ ხა პლიკთა რა უნდა გააკეთოთ, ხო პროზორ რკინები და რაღაცა ლურსნები არ უნდა გეყაროთ, იმიტომ რომ ფეხშეშველა დავდივარ ხოლმე მეც მაგალითად და ეკლები არ უნდა ეყაროს, რომ ზაფხულზე შეგეძლოს ფეხშეშველა გავლა. ამიტომ ეს სან რო ამოდის ეს პატარა ეკლები, სანამ სქელეკალს გაიკეთებს, უნდა გაცელო, რომ ფეხშეშველმა იარო თავისუფლად, რომ ფეხში რაღაცა შუშები არ გაგეყაროს რა. აი ახლა აქ რო ვქენი, იცი ცეცხლი დავანთე, აი იქ ცეცხლი დავანთე. და ახლა და ფიცრებს აქვს ხოლმე ძველ მასალებს, აი რაღაცა ძველ მასალებს აქვს ხოლმე ლურსნები რა თვითონ შიგნით. და მე მაგნიტი მაქვს, რომ ჩაქრება ცეცხლი 2-3 დღის მერე გადავატარებ ხოლმე იმას მაგნიტს, ამოვკრიფავ ლურსნებს და ნაცარი მიწისთვის კაია რა. ხო და მოგეთ ძალიან მაგარი რამეა რა, დავისვენებ ახლა აწი, იმიტომ რომ იმას ჯერ ხო იმხელა ხმა აქვს, რა ვიცი, 9 კვარტალის იქით ისმის მაგცელის ხმა. მერე სამდენი ბენზინი, სამდენი ზეთი იმენა სვა ბენზინს და ზეთს, რასაც ქვია სვავს. მერე წაიღებ სადღაც და ანუ არ ჩაი, აი პროსტ არ დაიქოქება და ეგ გადაობებიც არის, დრუჟბებზე ახონა გადაობები რა. ვიდეო იყო დრუჟბაში, რომ ესეო ოდნავ გამოკრავ ხელოსანთან მქონდა მიტანილიო, ესე ოდნავ გამოკრავ ხელოსანმაო და
ეს დრუჟბაო და ბენზოხერხი დრუჟბა ეგრევე დაიქოქაო. სახში მოვიტანეო ვეძის გილავები და არ იქოქებაო. ზუსტად ეგრეას, რო წაიღებ და სადაც გჭირდება, შანსი არ არის იქ არ გაჭედოს. ყველანაირი პრობლემას გადაუწყვიტავ, არ უნდა და არ დაიქოქება. მორჩა და გათავ და დავისვენე რა. ეხლა ბალახი მექნება გაცელილი. ამიტომ გირჩევთ, ხო? აი ეს ახლა დასკრინეთ და ამოგიგდებთ რეკლამას რა. ვისაც გინდათ რომ Facebook-ზე იდო და ქართულ კომპანიებს ჩამოაქვთ, აი დასკრინეთ და თვითონ ამოგიგდებთ რეკლამას მერე Facebook-ზე რა. და გამოიწერთ რა. 125 ლარი ღირდა 3 ეული რა.